Da bir insan çok var. İnsan giden gibi bir dayı kınar. Daha var bunun zeyden. Ak, ak eden kadar karız. Kalsın. Ay cali. Gerek, indikar yaldı ama değil. Şimdi işe dandı, çeşim Şimdi artık bu diyor da anlaştık. Şu iyi de sinatörü de gireç kadar gidiyor. Oraya. Sana tutuyor.
Ასე არ შეიძლება. ჩვენ არავითარ შემთხვევაში საქართველოს გაწევული.
Kartveli halkı acaraşı. Aca Andre, İmvelat, Acar'ı da neçko Kartveli oldu. Acar'ı da neçko Kartveli oldu. Çünkü sana bilemedi. Kartveli de zarafları yarın bak. Bunda bir kod. Erta bunda bir kod. Megon bulmak bunda bir kod. Bu da bir kesmiş de etmez üstü. Akla istedi. Ruhalo. Etmez üstü. Vekmez. Etmez üstü. Böyle sonra ne perot? Koylas. Ne kudos? Etmez üstü. Tabii ki etmez üstü. O şey her şey dilim. Ayı kodur oğlum etmez üstü. Ես ռոդես ասխտեմոդա ես ամբավի ագետ խալխս տեսեիքի վարչեն գիտ օջախ ես խանազալ ամարակի խոմագարա դա դիդի խոմնա կոնդա ագետի կո ճամոսուլի ուկե դաբնեուլի խալխի դաբնեուլի ძალიან դաբնեուլի խալխի ուկե ճամոսուլի կոտա ծավիկوانեթ 200 կասամդի ծավիկوانեթ կլուբში მაგერ კლუბში ის საღლებში ხო იყვნენ და იყვნენ და ვთხოვდით რომ არ გამოჩენილიყო რადგან ასავლილიყვნენ კედისკენ და სადაც არ ჩამოივლენ ჩამოივლენენ ო და რომ არ მომხდეიყო ეს დამკოლება კიდევ შიშის ზარი იყო და ამ მომენტში გამოვიდა ინსპექტორმა აკა და ითქვა რომ დაჭირვებია და იყო ერთი ბიჭი ველიბიში ეგდოი მაშინ ტეგის ქვიდან რომელიც ჩვენ ავიყვანეთ და გადავიყვანეთ იქ დინარის ძირას და გადავიყვანეთ მე და გადავიყვანეთ იქეთ კიდევ მალულო და იმას ითხოვდა ის ინსპექტორები დოლოგიის ტეგის ხალხი რომ სადითო სადა ჩამეივლენო ჩამეივლენო და ნუღარ მოახდენ დარბევაზე და იმანეთ ყველა და ასე 22 მაშინა იყო როდესაც გაჩერდა საბოლოო ჩაიარა ძვიანი ბუღა და ორი მაშინა იყო დატოვებული ერთი რაფი და მეორე იყო ნივა უკან ყველაზე ბოლოს ჩაიარა ორი მანქანი და ძვიანები იყო ნიღბიანები ეს ყველა მი და როდესაც ჩაიარენ მე თვითონ ვაძლევდი ამათ ინფორმაციას ჩერეს ტეკიდან გებულობდი და ამათ ეუბნებოდი ზეგი სადაც მოვიდა მაგუცეთში მოვიდა და რაღაც ასე შემოვიდა შემოვიდა და ბოლოსო ჩაიარე ჩვენ ხომ არ ვიცოდი თუ ორი მაშინა კიდევ იყო რა თქმა უნდა ნუ შემოვედი და უკვე ვსიო ჩაიარე მე ეს ფალკუტა ვსიო მშვიდობიანა ჩაიარე მაგდას გაჩერდა იქ ტეკაზე ვიდე კი მე თვითონ გაჩერდა ეს მაშინები ამოიღეს ბენზინები დამბლემა რეცედივისტებმა მაიმუნებმა ძროხებმა აი როგორც უნდა სიმართლეთო შუა გაჩერეთ მაშინები და იმ მომენტებში ამეიღეს მაგნიტაფონები აი დამცხრეულ მაშინებში დამდრეულ დალაგადულ მაშინებში მათ ნატყვიარ მაშინებში ის და ბენზინი ამოუღეს ნიბილის ბენზინი აგვდა მაგნიტოფონები მათ მანე აი მათ ამეიღეს ჩემი თვალებით რომ დანახულიყო და იქ ბიჯეთი მე თვითონ დეკა ბენზინი და მე რე საბოლოოდ ეს ხალხი გამოვიდა ამ მომენტში გამოვიდა ახლა ნუ მეუვიდნენ იმ ხალხმა და თვითონ ახლა უყურებდნენ მაშინებს რომ რამკომარებაში იყო თავის საკუთარ მაშინები და ამ მომენტში ის უბედური ერთი რაფი რომელიც უმე ნიღბიანები იყვნენ სამორჩენილი უკან აი ეს მაშინა გაშამოვიდა ტეკაზე, პირდაპირ ტეკის ისო, ეს ხალხი რომ ამოწმებს და თქვენ დამპლებო კიდევ აქ გამოდი და შეაგინე და რაფის კარები იღება და ხელმეორე სროლა. და ხალხი ესე იგი ისეს დაშინებული ხალხი კიდევ ვარეს მომარებაში ჩააგნეს და იმ დამშლეულ რაფის ქვეშ და ხალხმა რაფის ქვეშ ძრომა დააცხრებს. აი კიდევ იმ დილას მოხდა ეს ყველაფერი. იმის შემდეგ გავგელოთ გავგელოთ იმის შემდეგ. მე მინდა ესე მე მინდა პატარა რაღაცა კიდე რა რა ისა ჩემი სხვა ბიზნესმენი ესე იგი კედის ზეი კედის ზეი და იქო მარკეტინგ დირექტორი ვალენტიასთან და იქ ქაკუთ ქედაში მოდიოდა ფეხი ორი კაცი და ფეხი ხოდა ზაში რომ შეხდნენ რა სიგარეტი მოდიოდა საღაჭურას და ზაში შეხდნენ ის ჩამევიდნენ ის ჯერეთი რაზე გამოდიხარ გარეთ ან რაზე ხარ ფაში რაზე მოდიხარ ხოდა დაწხეს ის ცემეს და იმ ხელა ქარაფიდან გადახდნენ და ეცე. აკი მეტრო სიმაღლეზე. აი ასეთი რამეები გააკეთე. ისეთი რომ მე არ ბახტა ადამიანს არ შეეფერებო. ქუჩაში კაცი მოდიდა გზაში და დახტი და მას დუმას ხო. ეს არის ეს არეპატიება. ეზოში მანქანა დგას და იმას შეხვალ და ეზოში მანქანა ყურდა ბუდანაში. სახში შემოვიდა სახში და ბაღანადი მიდეჭა. სახში შემოვიდა და 6 წლის ბაღანა შოქში ჩიმიდა შოქში. თუ დააშავადინე ამას. ეს გაფოქსები არ იყოს კიდე და რა ვიცი ჩვენ ასეთი კიდე. ყველაფერი მოწამდა. ყველაფერი დამთავრდა და ერთხელ და სამუდამოდ იწყება ახალი ცხოვრება ამაშენ. ე მადლობა მინდა გადაუხადო, გადაეცი. ამ სოფლის მოსახლეობას ყველას.
Ama sakuyam sabız dologan dologanik diyor. Şeyle başet falot da radgan gani arıza gani bu gani darces ki da gmiro gani dar koda şeyle gmiro la tuğel moyper dars moyper dars kendi sakmak gmiro bistol fasiye imrama şu otsaatse otsaatse radya gitti halde işte sakmanı bırak. Ne peri gavi? Hiçbir tadı gelmedi. Teli dologan რადგან ბატონი ჯემალ გოგიტელს კულირებს და ამსაქმეს და ხელმძღვანელობა მაგას არ უნდა მიეცეს ეს აბრაუგაზე მისი ძალების ხელმძღვანელობა და აფერი და მოსახლეობა და პირდაპირ აკონსახლეობა და გასა სიმაღლეში ახლა ძალება სიმაღლეში და იმით შეასრულეს და რაღაც კიდევ ერთი რაღაცა ერთი რაღაცა ის იყო ზატრაუგაზე აბრაუგაზე რომელიც უნდა დოლოგი როდესაც შეიხრება ძალით ესე იგი გამეიყვანეს მაშინა წარდგეს მაშინა რომ შეიხერგეს ეს ეს როდესაც ამე არის და ეს მაშინა და ინსპექტორებმა მოთხოვეს გემალ გოგიტიძე თვითონ რომ ეს მიგა დაუდა უცხო ეს პატრონს ამე იყო და 200 დოლარი მის რომ მიეცივა გემალ გოგიტიძე თვითონ ეს და ეს ფაში 200 და ეს არჩი არა ხარ ხო და ხარ ხო აი შეში ხო მაგანა სარგებლობდა გასმის და მიყავ. ეს რა იქნება? რა არის ეს? რა დღეში? ასეთ უნდა კიდე და მოხდეს და ჩვენი ცხოვრება აღარ ვაი და მე და ჩვენი მოყა რეპარაცია იმანა. ამას ასეთ. ასეთ. ამას აწევდეს ხომ ხედავ რა? ხალხი ვარ იმას არა, სამისკა ვარ არა. აწევდეს. მილიარდობით ფული ხონდა მილიარდებით შეხვდა უწვა მისი თავი და მისი ფულიც. ამ ბაღებში მიახვალებია შარვალი ჩეცვა. წა იყო წევდა, დამდავდა. ეს ხალხი ყველა გასულ პასუხს, მაგრამ ყველა ცუდი ის არის, რომ ეს ხალხი იყო ჩვენი მეზობლები, ჩვენი მეზობლები, ეს ხალხი იდგა. ამბეი მეზობლები ჩვენი კიდა ჩემი ძმა იყო, მაგრამ არ მინდა მაგრამ. მაგდე აცმანი და ას მეზობლები რა თმინდა? რა თქვა ის მეზობლები? Sorian persi çavda. Ho, şans masas ki. Şey var sen bir dur. Bir dakika, bir dakika siz bunu bize. La da gel hadi gel. Hadi Suriye çav hadi hadi. Ama geliyor. Haykma. აი კიდე ბევრი ნიუანსი. მიზეზი? ამ რაღაც არის შელაპარაკება ნიუანსი. აი თქვენ როდის ამ იერატა დაგეგმოთ და მე ვიყო ბეზე რაღაც შეიძლება დამარყა ამ შეთ.
კაცი გარახები ძაღლებით მეიგლება გასე ერთი ოჩერეთ დაიცლება ავტომატი ისი ავტომატი ამაზე ალბათ ბაბუინები დარიგებულები თუ შენაგული ძირ ძირ მომპალე ხალხი ინესტრელო სონამუსო რემბო ისინი ესროდა და თავი სამინისტრო და უშიშროა იქ ამეებდა ბიჭო და ვინმე რაღაც გაეყარა და ართან მეკიშვა თუ ყველა ადამიანი არის ადამიანი ბერიძე იქ იყო იქ იქ ყურირა და იქ ბრავდა და ყიროდა ხალხი ბერიძე თუ ჯინჯარაძე დამიწე ბერიძე ხაჩურა მისტეს და ვერ მეხვიდები Polis imajı gayet suala otomati bolos da akine polisi gayet suala otomati. Ama acar eskalde komi koyca pol kitle katır onu. Ama daha iyi gayet. Polis uçuk evi ama sta salda uçuk evi otomati. E am doğru da ama konu bir tadı uza formatı değil. Tam ta orada sarı. Biz de sarı bunu bilmez. Ekla. Rezidenti tutu laka çamamızanı buluyor. Çeba kutu dritt. გაჩილები არიან უნდა წამოვიდეთ დოლოგანში ალბათ მაგრამ ეგონ ხარ ფესბუქლა უნდა რა ერთ საათში გათენდა. ვიდან დაიწყო მერე ჩემთან რომ მოვიდნენ, ჩემთან. აი რა მომენტი არის. ისმის სროლა. მოდის წვიები, მანათობელი წვიები. მე მიგრე ან გაგვიდა რა მომენტი წამოვარდი, წამოვარდი მაურია თოფი ავტომატის. გამოვარდი, გავაყარები. Da Andros şemodyan ori samigas. Da ori tutan devi marotu. Rambavio. Mere ik Saakashvili surati poda. Es chamozli dro sheileba u raivat sudat tagivine sakme. Tavshoma chamozli da Andros erti ati kasi kide shemovida da tan mokva. Es Muradov. Muradov. Sinchadis jari nagavi aris. Mokva da. Როცა შემოვიდნენ ერთ მე ჩავდები კარებში ბავშვები წილი კივი ჩავდები კარებში მოდა რა ხდება რა ამბავია მე და ლუგეშინია მომიხრა ხელსაკა ავტომატია ხავს ვეძებდა მე უთა ასეთი ვინმე და მაგრამ ორი სტუმარი ხავს სამი სტუმარი მეტია ქუთა შემოსულა და და გააკეთეს ასე დიმავ შეშკა გადააკეთეს სახლს და დაიწყეს საბლეს გრუში მე მე ვიღაცამ დაუჯა ხარო წამოდი და გავდი საქმეზე და იგი რა თენაფული ამაზე დემონო შაშის ეს იყო სადიზმი ასეთი რაიმე მე ვერ წარმომიდგენი ხარტობა არ ზეინო საქმე შემდეგ მის დივიზომის რო იყო ეს? ო, იმის ირი მაგა იმის. როგორც იგი არის რა ქვიან? მუხაო თუ რასაც ეძახია მაგას არის. ფრთებიან. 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 ფრთებიან, მაგრამ წეჭა. სამსი ავტომატები რომ.
აი ჩვენი სოფლის მძღოლი, ვაშლოვანის მძღოლი, დავითი აბულაძე. თვითონ ჩემთან შემოიჭრა ოჯახში გათენებისას. და აღიარა რომ ორი დაჭრეს მის ავტობუსში. მიცნესო, უნდა გადმოიღეს ჩემი თავიო ავტობუსიდან და რა ძალა მომივიდა, მე თვითონ არ ვიციო. ოდა შემოვატრიალე ავტობუსი და სასწრაფოდ წამოვედი, მაგრამ დამაყარესო ტყვიებიო. Да, это были дискები და მოვაღწია დოლოგნამდე. შემდეგ ჩვენი ხალხი ამ დინარის გაყოლებით უგზო უკლოდ მიდიოდა, უკან მიყვებოდა შეიარაღებული ხალხი. სროლას როლით. Да, ძალიან ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ ეს ხულოს ხალხი. კიდევ ჩვენს მეზობლებში ყველგან იყვნენ თავშეფარებული ეს დევნილი ხალხი, ამ ტყვიების განდევნილი და გაშინებული ხალხი. და ამდენად ძალიან მინდა, რომ ყველაფერი ეს დაფიქსირებული იქნას და ამ ჩვენი ხალხის, ასე ვთქვათ, გმირობა ყველამ გაიგოს. მინდა, რომ დეტალურად იქნას აღნიშნული. მე ისმინდა, როგორ მალავდით ის მომიყევით რა. სინოთლეს ვერ ვთავდით იმის გამო, რომ ასეთი მდგომარეობა იყო, რომ მიჭრებოდნენ სახლში. აგერ კაიკაც ბიძის სახლში შეიჭრენ და თვითონ ალბათ დაფიქსირებდა ამ მდგომარეობას, როგორ იყო და სადაც არ უნდა გაიაროთ, ახლა ისეთ ტყვიები არის შეგროვილი ბავშვებს. სულ ყველგან ეს ტყვიები ხდია, აი ეს ტყვიები ხდია სულ ყველგან. აი სოფელში მოდებული კი არა, აი აგერ ცენტრიდან ესე იგი დაახლოებით 2 კილომეტრის მანძილზე ეს ტყვიები ხდია ყანაში თუ ბოსნებში თუ რაღაცა. აი და აგერ მაღაზიაში აგერ. აგერ მაღაზიაში კიდევ აგერ ხდია ეს ტყვიები. რაც რომ დაკნებს ბაღნება, პატარა ბაღნება ის იყო. სანაჩენი სავსე ტყვიები რომელიც აღმოჩნდა ესე იგი დილას რომ დაკითხა სოფელმა ტოლოგანმა მოსახლეობა სავსე ტყვიები. რომ ეს ტყვიები იყო, ესე იგი, ფევში გეხეკა ახეკა. რაფში, აჭარის წყალზე. აი, დაუბდა ბავშვი და დღეს არის აი ამისი მამის წლისთავი, დარიგებული იარაღი და მოიკლა აი ამისი мама. და პარალიზებული დედა ყავს სახლში. არც პენსია, არავითარი დახმარება არა. უმისამართოდ მოაზროთ, ყოველგვარი კვალიფიკაციის გარეშე იარას ვინც მივიდოდა, ვინც ისვლედი დანაშაულებს ჩაიდენ და იმას აძლევდა იარას და რა თქმა უნდა ასეთ ფაქტებს გავლენა. ჩემი არის გული არის და რომ ეს როლა და მე ეგონა. არ ვიგებული სამისოთ, სამისოთ რამე დახმარება ოჯახსა. აბსოლუტურად პენსიაც არ დაუნიშნავ. რამე დახმარება იყო თქოს მაგ? ვინც მოკლა იმან პასუხი აგო? ე პასუხი აქვს ერთი ორი თვე საგიჟეში იყო და თეთრბილეთი უზამთრდა მეც გავაკეთებდი ერთ თეთრბილეთ და საოცნიერე. გული ეს ეგერ ცენტრალურ რაზასთან ცხოვრობს კიდე. კონდეპ იმედი რომ ახალი ხელისუფლება იმიტომ მოვიდა რომ ამის ყველა აი ამ იმიდან გამიყვანე ამ სკოლის უკვდიდან აი ამ ამაკჩი მოხეთებული ხალხი და აი იგი კლუბში აი კლუბში შევყავ რომ თხოვე რომ ესე იგი არ უნდა გაეკეთები ეს გამოსულა, რომ ცუდ მდგომარეობაში იყო და ტყვიები კიდევ აქ ეყარა. ეხლა გაჩვენებ. ბლომად ეყარა ტყვიები, მაგრამ ტყვიები იყო აქ ასულ სამ. ტყვიები ბლომად ეყარა, მაგრამ ბავშვებმა დაკვირდა. არა, არა, ჩავაბარე. აი, აი, აი.
Çamokiyes, surati pekmiş katiles ayakze. Dahiyes, dahiyes. Tüyton şavişmili teyimulaz ekedis kanko bile bir sumrosi. Ak çamovida, davicerto, es sitkuat kuva. Da akinan gahapara, ise, akinan gahapara. Da imat arapeli pasukiz gebaşi almutsemiya. Ya teni gami yakamıyor. Tirili, kuvirili de uber kureba kredi kak. Aki seti ambavi var. Eseki ori gami skarmalı başı yakın zini yarısız. Ak ori gogona kapsatız. Mardu koyu, sosyali koyu. İntiliyen sahiliz karşıyamu. İrgülü bir halkız karşıyamu. Bunu am halkız. Çün bavşu hep gayağı gıydı. Bir ola darma gıydı. Bir o aşı şimdiden dedi. Medam diyordu. Akeden kancıra bir tane posteri var gayiz. İkeden Amerika ise Amri kıla oldu. Da halk kuru Amerika ikeden. Ne yapayım ki yam soplis akıl gazdep dayarı yenmedi ki. Turma ez halkı modis pehi. Mankane bir gaya çerebiyiz. Xoda artı çemi bici o sakşı da kalkhede da uzakı ya gezro bici bu rakçı ranne tira gare tarda muhide tuyebi ya ageni ba şu maç kayı gizen akeden çama uqarı zevizan sartundan kuevi da uqoy ak mtliyana des 12 mankana da tualet mere kaçerda çişkarda da gadmoçulene şeyaragebuli xalq es çemi agendes gogo orivini bici boşar Sirşi geçen toru var mı kopes duyuyor da. Böyle bir kez sakşıyor. Arşı mı uşu bro? Uşu sarapın mayısar utkarı etine. Tak arep biz davda eki arep var. Sonra am kaçman. Erti o nihbi yani. Ori tukatı çınavı yani bu eklam agen. Sonra nugeşin ya zaman da hiç potiri izledi kovda. Ego nakla meram esmet kovda. Sonra ara o nugeşin ya tu arbi su doda. Rahatsızlayın. Koymasın mete rahatunda ekna. Transis rolüzde razga aketes. Ama adlı bakmet şu mim halk sarak urbiyes ampam şu evsim halk şu marutkes sarak peri. İs gamme mere bakmış bir ambulun dedi ko ki noşiye ko aseti rahatsa. Sin ambulun işi tuğu ko verz armonu diye. Ay gogo ne pos kirmeli. Ne yapıyorsun? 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 Ne yap
iman icoda ის ის ოჯახი იყო და ვინა ეს ოჯახი საერთოდ და თბილისელებსო რომელში არაღებულებს ვალათო და მეუთხარი ვინში არაღებულებს ბავშვები აქა და შეხედებინა ამ მომენტს ესე იგი ჩვენებში არაღებულებს ხალხს ვეწერებით ასე რომ ამას ხო პოლიციის განყოფილებამ მორიგებმა დიდი დახმარება გაუწიეს ამხ მისცეს გზა საშუალება საიწასულიყო და მათი არავის სრულის გახალების უფლება არ ჰქონდა. აი ეს უნდა აღინიშნოს, რომ ხალხმა ძალიან კარგი რამე გააკეთეს კიდევ ამ ხალხის მიმართ. მაგრამ მაგათ რომ არ აღეხმარათ, წარმოიდგინეთ, რომ რამოდენიმე კაცი მოიკლებოდა. რამოდენიმე კაცი კი არა, ну рагац да миздиес цоლიარი იმაზე ზვარენის მიზნეს ხო ის იმე რომ მკვდარი არა დღეს ეს მე ამას ვერ ვიჯერე ის რაცი იმ პანჯარაში თქვიების წვიმა იყო რამედი არა ორი კაცი დაჭრეს და ეს ერთთან ერთობის 40 წელია და წაიყვანე ხე ამით თქვა რომ არ შემიძლია თქვიების ამოღება ნასრულია ისე რომ უნდა წაიყვანო სპეციალურად ფონი გადაჭრეს და ის ბაგრიკელი იყო შაინიცე იყო თუ არ ცდები აქ მან მისი მანქანა იყო რაფის გამოუცვალა რაღაცა და ჩამიყვანო ქალაქში მიდიდა დიდი მადლობა ოქალბატონო მითხრა რომ ესე იგი როგორ არის შეგვახეს ხელიო და მითხარით ეს რა ოჯახი და ვისი ოჯახია რომ შიგრო არ შემოვიდნენ და მეოთხარი ალბათ ჩემზე უკეთესად იციან იმათმა ვინ ვისი ოჯახია და საერთოდ ვისი რა არის ეს ოჯახი რომ გადავჭით მეთქი და მადლობა ვერც ის ხალხი გადაჭარბი მოსაგები ერთ მშვიდობა მოფერების გზით ყველა ამბობს აი ჩვენ დამსახურებაზე და Ya. Au. Medina. Akaksi de nena kvarebi kide malaut. Achvene qualaferi achve patrona satra. Amodi chen achvene mo ni ar viqa. Me viqa. Age bolos deni ar maimazi an yazdi. Ya da tribüne gidiyorlar. Hayır, bu da sen. მანქანა იმაშია ქალაქშია ქალაქშია აპუკეთისა 9 5 მეტრი მო ვინ მომიდა ხალხი მე მომიდა
Pekhebit çağındı da ise Gürçans. Ali nasıl ya? Çolu bir ya. Asıl onu giremez hanım zilini. Ne yapıyorsun? Üzerine esiz, bu çamaya karı kamete sürüyor. Üzerine esiz, masul ya. Şansı kalıp asist koydum. Hadi. İç. Es albat şoriden mohte es paru ver gakhilda. Yok diski gakhledilda su. Baş. Başlıyor. Ne kola stavitam sile. Pus. Sizin 2-3 kilometres daşoret. Birvelat. Xo mahosxedze yobas. Da ikeden moatsiya da gaçerda qola da amis şemdik daiqo obe ertats sula. Tovit da amdros moxta istizi şojexa. Tezbe bagishgeli tat. Thank you.
Kada gidiyor. Sanam ak şecahı ve bir gayim artı. Ve sürüle bir de stazabulu bu. İlk vinci bu ukan muasuru. Mankanız bitir yerle bada gayikçe. Ego sapsı mankan hep. İş ukanım kareze, la mankan hep içi bu ara. İmatın muasren de gayikçe. Vinci gazren. Da satsa satsa şey yaparın tabi kadarçın. Binsala da herçenin çoğun kavga bir takılık zazı bir de bir. Da etziyen kamas. Da imaz kavuksun sesli. Çamuk arız es bice bir. Şişveli hele bit, avtomate bit. Da avtomate biz honda hebit tabi bir de uketkiz. Davat, bana peri. Zer saparından, mert yaparından da. Akıdan ikotajı kazgadar çıma. İger aracı diyarız bastanetim. Ager am nosakliyorum. Kamu iden ganiş. Tak. Yine am dinariden krepte de saklaşı mı kal. Zahan kalbi kafsi. Zahan kalbi kaf. Zemo sofride. Bütün kamu iden. Öden kalbide. Kalkın dinariye giden de. Ne onda? Daha çok halim diyorsa da. Madlo bagada gitmedi. Ay sakat olmuş. Ertiyan o bize tuz kuzulmuş. Ben girebilirim. Ben çok bir sevgi duyuyorum. Ben zaten o bir yer tutmuş. Ben çok bir bir sosa. Kartes klipo. Bu yatsımda. Da ve asafist, dağın turası da bir rafet kide bu da. Çetin sarılı bir güne diye. Da tuğun, diyato ve tsahle bir ocağı, zor şuyla, zogi kale biz, bavuşu biz gibi oldu, deyik hamsı da sıfırı. Tuğun ayık var. Ez dağın turevli, daha çirli kal, boğu anı, ne patron et. Ami satmış dedi bana. Ami satmış, teli sakar bir mandı az gibi oluyor, amsok bir mandı, sok bir mandı sakılıyor. Bir mandı oldu, daha bir cebi. Babu erti, ragaz, ketkotu şeydi. İgensin. Bana erti, şey, sayıtok. Çalke da ketkotu şeydi, didi bodi şeydi. İnadın. Kötü lan. Akla samuzda bir procenti var. Kaç istiyorum, bilin. Art vici de var. Nasıl gibi? Art vici de var. İlveli, ikisi, tata satkımet yari, açarız autonomi, arna ikos. Akla cevap etmenin moktovos, autonomiya. Platku, iş çoğunluğu son kemiği kadar. Onda bir şey. Kasım edin.
ეს რეფერენდუმი ჩავატაროთ. ერთი რამდენი ხალხი ხმას მიუჩვენეთ იმას, რომ ავტონომი არ ჭირი ამდენი მინისტრი ათმინდა. ხო ხელმძღვანელი ჩვენ რუსეთმა რომ გაგვანთავისუფლა შეუერთდი ხო გუბერნია ქუთაისში მემორჩილებოდით იმას. ხო 21-ში არმისტის მომწეს და ამიტომ ამ ხალხსაც მაგალითად შეცხომაში მიშეყო მეტი 70% იმ ხმას მიცემს რომ არ იყოს. აი მადლობელი ვარ საღი აზრისთვის. მე მადლობელი ვარ აი აი ქართველებისთვის სისხლოსეული ქართველებისთვის რომლებიც დღეს სწორად მსჯელობენ და ზუსტად თქვენისთანა ქართველების, თქვენისთანა აჭარლების, თქვენისთანა სისხორცეული კაცების შედეგია, რომ ვარდების რევოლუცია მაჭარეთში გაიმარჯვა და ის 13 წლიანი ბატალიონი როგორ თქვა, ფასიური როგორ თქვა ჩვენთან ეს უარყოფითად გამოხდა ხალხისათვის არასწორილების ის დიქტატურა დაემხო გუშინ დამთავრდა ჩვენ ერთიანად ერთ საქართველოში ცხოვრობ დღეს. ეს დოლოგანია, ხო? ეს დოლოგანია ახალციხეში ჩვენი. ეს დოლოგანია ასპინძა ჩვენი. აი წანისი თუ რუსთაველი თბილისის. ჩვენი ერთია. ერთია ჩემი სოფელი რიკეთი. ჩემი სოფელია რიკეთი. ჩემი რიკეთია რუსთაველი თბილისში. ჩემი რიკეთია წანისი, ჩემი რიკეთია მთლიანად მთელი საქართველოს გულია. აქედან არ არსებობს რაიმე საქართველოში, სადაც აჭარიდან ჩასახლებული ხალხი არ ჩვენებინდა. იმ ხალხმა მიიღეს როგორც ძმები, როგორც ახლობლები, როგორც ოჯახიდან განაყოფი ხალხი და ისე თბილად, ისე გემბირად ცხოვრობენ და იმ დროს როცა ჩვენ ჩოლოკში ჩავსვით, ჯავახეთზე ბევრი ვაში მე. შეიძლება ჩოლოკში რომ ჩვენ ჩავყარეთ ის შეუდარებელი იქნება. და სამომის ავტონომია არ მინდა ჩვენ. არ საჭირო არ არის. საქართველოს გამოიერი ჩვენ. და არ გვინდა ავტონომია, არ გვინდა ჩვენ. რომ დგება საქართველოს მაგის ლაპარაკობს. რომ დგება საქართველოს ხან შეუერთდეთ რუსეთს. რუსეთს არ სისხლშეკულებო, ხან შეუერთდეთ, ეს იყო ჩვენი ხელისუფლების აზრით, მცდარი აზრით. ხან შეუერთდეთ თურქეთს. ესეთი პოზიცია, ეს პროპაგანდას ეწეოდა ეს ხელისუფლება, ის ხელისუფლება, რომელიც ჩვენ გავაცილეთ, სამუდამოდ გავაცილეთ და მსგავსი არაქართველი, მსგავსი სახელმწიფოს მოღალატე ჩვენ აჭარის ავტონომიურ რეგიონში ამ კუთხეში ვეღარ მოხდება ხელისუფლება. ყოველთვის ერთიანი საქართველო ის არის რომ ჩვენ ზედმეტი ბარიერები არ ჭირდება და ეს ჩვენ უნდა დავაგებ და პრეზიდენტი ამაში პრეზიდენტი არ ვედავები მაგაში პრეზიდენტი ამ მომენტს მომენტი არ უნდა იმასო იმას რა უნდა იცი ჩემო კარგო ჩვენ მოგწეს იმით რომ მუსლიმანის არჩევნება ვიყავ რეგიონში არ არის ახლა ნახვარი 70% ქრისტიანი ვარ არ ეს არაა საჭირო ამდენი მინისტრი ამდენი ისი ადრიაფე ვიყავ ქუთაის გუბერნიაში რატო ვიყავ ადრეც საჭირო მაგ ვაი საჭირო არ იმიტომ რომ მე იმას გვინდა ეს და შეიძლება ზედმეტ ბარიერი ზედმეტს გვინდა ზედმეტი რა უნდა მაგახეთზე დიდი ვარ ჩვენ ჯავახეთზე დიდი ვარ ჩვენ კანონში კონსტიტუცია ის კონსტიტუციის პრეზიდენტ შეუძლია ამოსავლოს ის კონსტიტუცია შეიძლება იმიტომ რომ აფხაზეთის კონსტიტუცია არ შეიძლება ეხლა აფხაზეთის სამართლის მოსაგვარებელი მაშინ ახლა შესაძლებელი არ ვარ